დღეს მინდა გესაუბროთ სახორცე პირუტყვის გამოზრდის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ მეთოდზე, რომელიც გულისხმობს პირუტყვის სუქებისას დრიურულ უფაში უხეში მასის წყაროს თივის ან ნამჯის სრულიად არ გამოყენებას. დარგით დაინტერესებულ ადამიანს დასჭირდება მხოლოდ ორი ინგრედიენტი. ეს არის მთელმარცვლიანი სიმინდი და პროტეინოვანი კონცენტრატი. ერთი სულის სუქების დასრულებისთვის საჭიროა მაგალითად 100 კილოგრამი ცოცხალი წონიდან 350 კილოგრამ ცოცხალ წონამდე, პროტეინოვანი კონცენტრატი საშუალოდ 135 კილოგრამი, ხოლო მთელმარცვლიანი სიმინდი საშუალოდ 950 კილოგრამი. გამოზრდის პერიოდი გრძელდება დაახლოებით 160 დღის განმავლობაში, ხოლო ამ პერიოდში საშუალო დღიური წონამატი ფერმერს ექნება 1.5 კილოგრამის ოდენობით. დღევანდელი ფასებით საქართველოში ერთი სულის სახორცე პირუტყვისთვის ცოცხალი წონის რეალიზაციისას ფერმერის მოგება საშუალოდ 580 ლარს აღწევს ხოლო ხორცად რეალიზაციის დროს კი 830 ლარ მოგებას. დაწვრილებით ინფორმაციისთვის შეგიძლიათ ფინანსური კალკულატორი იხილოთ ბმულზე. კვების რეკომენდაცია მოიცავს ორ ეტაპს. პირველი გარდამავალ ანუ შეჩვევის ეტაპს, მეორე გამოზრდის ანუ სუქების ეტაპს. გარდამავალი ეტაპის დანიშნულებაა პირუტყვის შეგუება ახალ საკვებთან. იგი გულისხმობს თივის ეტაპობრივ ჩანაცვლებას მრთელმარცვლიანი სიმინდით და პროტეინოვანი კონცენტრატით. შეჩვევის ეტაპი გრძელდება საშუალოდ 15 დღის განმავლობაში, იხილეთ უხეში მასის წყაროს ჩართულობის თანდათანობით შემცირება მოცემულ ცხრილზე. და აქვე გაითვალისწინეთ, რომ ამ პერიოდში 15% კონცენტრატი და 85% სიმინდის მიქსით უნდა გამოკვებოთ პირუტყვი. ნებაზე 16 დღიდან კი დღიური ულუფიდან შეგიძლიათ ამოიღოთ უხეში მასის წყარო, თივა ან ნამჯა. გამოზრდის ანუ სუქების ეტაპზე სახორცე პირუტყვს აუცილებელია მიაწოდოთ მრთელმარცვლიანი სიმინდი და პროტეინოვანი კონცენტრატი ნებაზე. მაგალითად, 70 კილოგრამი ცოცხალი წონიდან 120 კილოგრამ ცოცხალ წონამდე პროტეინოვანი კონცენტრატი 20%-ის ოდენობით, ხოლო 80%-ის ოდენობით კი მრთელმარცვლიანი სიმინდი. პროტეინოვანი კონცენტრატით და მრთელმარცვლიანი სიმინდით პირუტყვის გამოკვებისას მნიშვნელოვანია რამოდენიმე მარტივი რეკომენდაციის დაცვა. პირუტყვის მუდმივი წვდომა საკვებთან, მუდმივი წვდომა სუფთა სასმელ წყალთან, საკვებურების და საწყურებლების სისუფთავე, ხარისხიანი სიმინდის გამოყენება, იგულისხმება მრთელმარცვლიანი სიმინდი. აღნიშნული მეთოდით სახორცე პირუტყვის კვება სასურველია დაიწყოთ მინიმუმ 4 თვის ასაკში, მაქსიმუმ კი ერთ წლამდე ასაკის პირუტყვისთვის ნებისმიერ პერიოდში. რეკომენდირებულია მაქსიმუმ 350-400 კილოგრამ ცოცხალ წონამდე სახორცე პირუტყვის სუქება. თუ გსურს შენი ფერმა განვითარდეს სწრაფად, ეფექტურად და უსაფრთხოდ, ნუტრიმაქსი პარტნიორებთან ერთად გთავაზობთ განსაკუთრებულ შესაძლებლობას. მიიღეთ აგროსესხი შეღავათიანი პირობებით კომპანია ნუტრიმაქსის სახორცე პირუტყვის კონცენტრატის შესაძენად. დამატებით მიიღეთ ტექნიკური სახის კონსულტაცია სპეციალისტების მიერ ფერმერული მეურნეობების განვითარებისთვის.